ჩვენ გვაქვს მხოლოდ თურქული ცნობა გურჯისტანის ვილაიეთის დიდი დავთარი, რომლის მიხედვითაც 1595 წლის ასისის ამ სოფელში ყოფილა 14 კომლი მოსახლე, რომლებსაც შეწერილი ჰქონდათ ყურძნის, ღვინის გადასახადი, მეფუტკრეობის და ასე შემდეგ. აქ შეგვიძლია ვნახოთ ძველებური საცხოვრისები, მიწური, ჯავახურ, მესხური საცხოვრისები, რომლებიც ამ ტერიტორიაზე შერწმული ერთად ნაწილოვი არის გამოქვაბული კლდეში და მერე მიშენებული ქვებით ჩვეულებრივ რა და მაქრივაც ეს უნიკალურია, თანაც რამოდენიმე იარუსად არის განლაგებული. სამწუხაროდ რახან მოსახლეობა არ არის და აქ სხვა საშუალება არ არის, ზაფხულობით ჩამოსული მოსახლეობის ნაწილი იქ გომურებად იყენებს ამ სადგომებს და ცხადია იმ ბუნებრივ ცვეთასთან ერთად ხდება ასე ხელოვნური მისი გაბუჭებაც და ამას ყურადღება უნდა, პირველში ხალხს უნდა ყურადღების მიქცევა და მეორე ისტორიულ ნაწილს რა თქმა უნდა.